მოგესალმებით სპეციალური გამოშვებით პირდაპირ ეთერში ვართ ახალამბებს ეკა შალამბერიძე გაგაცნობთ. ელექტროენერგიის ტარიფი იზრდება. პრემიერ-მინისტრი საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში წყლის გადასახადის მომატებასაც პროგნოზირებს. როგორ აფასებს მოსახლეობა გაზრდილ გადასახადებს და რა პირობას დებს გიორგი გახარია დეტალები ნახეთ სიუჟეტში. Semekis გადაწყვეტილებით საყოფაცხოვრებო ტარიფი 3.5 მიათედი თეთრით იზრდება. ელექტროენერგიის საფასური კომერციული სექტორისთვისაც გაიზრდება და დაახლოებით 11 თეთრით მოიმატებს. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრებმა დადგენილების პროექტს ერთხმად დაუჭირეს მხარი და თელასის გაზრდილი სამომხმარებლო ტარიფები დაადგინეს, რომელიც ძალაში 2025 წლამდე იქნება. ხლეობის ნაწილში ტარიფები ზრდა როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში შეადგენს 3/4 თეთრს, ხოლო რაც შეეხება კომერციულ მომხმარებლებს, აქ სამი ტიპის ძაბვის საფეხური გამოიყოფა. თითეული ძაბვის საფეხურზე დადგენილი იქნა ცალ-ცალკე ტარიფები, 11, 12, 13 თეთრია, ასე ვთქვათ, მიახლოებით ზრდა, რომ მაქსიმალურად ყველა ხარჯები და ყველა წარმოდგენილი პროექტები გაგვეთვალისწინებინა, რაც კომპანიებმა წარმოადგინეს, მინიმუმ 1/4-ჯერ მეტი იქნებოდა ტარიფი. Რაც ფიქრობს მოსახლეობა, დღისამბებმა ადგილობრივების პოზიცია მოისმინა. ისინი ტარიფის ზრდას უარყოფითად აფასებენ. ხალხი ვერ გადაიხდის, იმიტომ რომ არა საშუალება, კაცო ამდენი და ხალხი ვერ მუშაობს, ვერ გამოდის გარეთ ამ პანდემიის გამო. ჯერ ძლივს დავდივართ, რაკან მოხუცი ხალხი და კიდევ დენისი იგი ნავალი. Რაკნა, ნახო, სიტაჟებს მოიკლებენ და ვერ გაჩერდებინ ისე და ეს ინდიჟნა იციანი, თვითონაც რომ ასე იქნება და შუკუბაში მიჩეული ადამიანი ვერ შეეგუება, თორემ ეს ყველაზე სასწაულ რაღაცას აკეთებენ, არ ვიცი. ძალიან გაუჭირდება და ისევაც უკვე დაღარიბდება ხალხი, დაღარიბებულია მაინც და ისედაც დაღარიბდება თავისთავად. ზანთადო, ნახა მე თვითონ ელექტროისტი ვარ და სამთო ინჟინერი ვარ და ყველაფერი მესვის მაგისის, მაგრამ რაკნას მაგენმაც იმას ლაბარაო, იმზე გავლაბარაო მე, რომ მა პარტია მიყვარს და აი პარტია მიყვარს. ესე იგი, ამ უმუშევარი ხალხი, ვინცა პენსიონერი ხალხი, ვინცა ამგეზე კაპიკი არ იქნა მომადება. მოიმატებს წარმოება დაწესებულებები და მოიმატებს ისინი, ვინც ხსავს ელექტროენერგიას 200 კილოვატ წევს. რაფერ უნდა გადავიხადო ახლა, მითხარი, რაფერ უნდა გადავიხადო, აგებს ვარ ქუჩაში. არ დავწვა ერთ ღიაგერა ვარ, ღამე მაინც არ ამან, თო პატარა შუქი. თუ გიმატებს რამეს ისეც, რომ ყოფრის ხალხს, თავის თავს უმატებენ მაგენი ყველაფერს, გამევიდოს, სულ ყველა გამევიდოს ი პარლამენტიდან. რა ახლა უჭირდა და მე რა იქნება, მაგრამ ეხლა მე რამდენადაც მოусმინე სადღაც 300 კვაიმამდე, კილოვატამდე იგივე ფასი რჩება, 300 კილოვატი და 300 კილოვატი მე მგონია საკმარისი იქნება ოჯახისთვის, რომ თვიდან თვემდე, რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ. პრემიერ-მინისტრის განცხადებით 2021 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეები ელექტროენერგიაზე ტარიფის გაძვირებას არ იგრძნობენ, რადგან გაზრდილ საფასურს სახელმწიფო დაასუბსიდირებს. მისივე თქმით, მოსალოდნელია ასევე წყლის გადასახადის მატებაც თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში. 2021 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეები ელექტროენერგიაზე ტარიფის გაძვირებას არ იგრძნობენ. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მთავრობა სხვაობას დღევანდელ ტარიფსა და გაზრდილ ტარიფს შორის, რომელსაც დღეს დაადგენს კომისია, სრულად დაასუბსიდირებს 300 კილოვატამდე მოხმარების აბონენტებისთვის. ეხლა აქ მინდა განმარტო, რას ნიშნავს 300 კილოვატამდე მოხმარების აბონენტები. საქართველოში არის სულ 1.700.000 აბონენტი, აქედან 1.600.000 აბონენტი მოიხმარს 300 კილოვატზე ნაკლებს, რაც ნიშნავს იმას, რომ 95% საქართველოს მოქალაქეების ოჯახების სრულად იქნება ნაზარდი ფასის ელექტროენერგიაზე სუბსიდირებული. როგორც სემეკის თავმჯდომარემ დავით ნარმანიამ სემეკის საჯარო სხდომის შემდეგ ჟურნალისტებს განუცხადა, კომპანიები კომისიის გადაწყვეტილებით უკმაყოფილო არიან, რადგან ტარიფის ზრდა კიდევ უფრო მეტად არ მოხდა. საქართველოში ელექტროენერგიის გადასახადი გაიზარდა, ამის შესახებ სემეკმა გადაწყვეტილება დღეს მიიღო. რას ამბობენ ოპოზიციაში, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში.
ახალწლამდე ელექტროენერგიაზე ტარიფების ზრდას ენერგომაფიას უკავშირებს ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი. ირაკლი კიკვაძე აქციებს არ გამორიცხავს და ამბობს, რომ ეს ყველა სოციალურ ფენაზე უარყოფითად დაისახება. ეს უკვე გადაწყვეტილი არის და ამის შესახებ არაერთგზის ვაფრთხილებდი ჩვენ მოსახლეობას, რომ თუ კი ივანიშვილის ეს ძალადობრივი უსამართლო რეჟიმი დარჩებოდა ხელისუფლებაში, ის გააძვირებდა ყველაფერს და უპრეცედენტო აღმოჩნდა ამ ხრივაც, რადგანაც პანდემიის პირობებში ოდნავ ჯანსაღი დემოკრატიული ხელისუფლებები არაძვირებენ ტარიფებს და თუ გადავხედავ ჩვენ ევროპის მაგალითს, არსად არ მომხდარა ტარიფების გაძვირება, ხდება ეს საქართველოში, ეს ხდება არა კრიზისის გამო, აი როგორც წინა შემთხვევაში მოხდა ივანიშვილის ბიტკოინების გამო სამომხმარებლო ტარიფის გაძვირებაც, მათი ინტერესების შესაბამისად, რომლის სათავეში დგას კალაძე ივანიშვილი ენერგომაფიის სათავეში და მათი ესე რომ ვთქვა მიზანი არის, რომ კიდევ მეტი მოგება ნახონ და კრიზისი არის შირმა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ლაშა შალამბერიძე ამბობს, რომ სახელმწიფოს არასწორი ეკონომიკური სტრატეგიის შედეგად სოციალურად გაჭირვებული ოჯახების რაოდენობა ქვეყანაში გაორმაგდება. ის პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასების ზრდას არ გამორიცხავს და ვარაუდობს, რომ ტარიფი გაზსა და წყალზეც გაიზრდება. შემდგომ უკვე მიმული იქნება უკვე სხვა სექტორებს. გაძვირდება პირველი მოხმარების პროდუქტები, ეს არის პური, ნებისმიერი მოხმარება, შაქარი. მოსახლეობის 20% და მეტი ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა და მივიღებთ კიდევ სადღაც 40%-მდე იმის ზრდას, რომ დანარჩენი მოსახლეობა, რომელიც მითუმეტეს ამ პანდემიის პირობებში მუშევარი დარჩა, სიღარიბის ზღვას მიღმა კიდევ ძალიან დიდ რაოდენობას მივიღებთ ჩვენი მოსახლეობის, რაც მთლიანად ეს პასუხისმგებლობა აწევს ამ ხელისუფლებას. ეხლა თუ ნამამ განაცხადა ეს ეკონომიკის მინისტრმა, რომ ამ ყველაფერს სუბსიდირება სახელმწიფო მოახდენს, მაგრამ ეს სუბსიდირება არ დაგვარიცხეს, ისევ ხდება იმის ხარჯზე, ბიუჯეტის ხარჯზე, რომლის გადამხდელები ჩვენ ვართ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას განცხადებით, ელექტროენერგიის ტარიფის სუბსიდირება შემდეგი ერთი წლის განმავლობაში მოხდება, რაც ბიუჯეტშიც აისახება. როგორც მან დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა, ქვეყანაში შესაძლებელია სოციალურად დაუცველი ოჯახების რაოდენობა გაიზარდოს. ტარიფის სუბსიდირება მოხდება შემდეგი ერთი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს აისახება ერთი წლის ბიუჯეტში, აქედან გამომდინარე ერთწლიანი, ასე ვთქვათ, გეგმა გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ასევე შეგახსენებთ, რომ შემდეგი ერთი წელი იქნება პოსტკრიზისული წელი, ყველაზე მძიმე, როდესაც ნამდვილად სწორია და გამართლებულია, რომ იმ შეზღუდული ბიუჯეტიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც ისედაც არის ძალიან დატვირთული სოციალური პროგრამებით, ჩვენ გამოვნახოთ თანხები იმის ის რომ მოხდეს ეს დამატებითი წნეხის თავიდან აცილება მოსახლეობისთვის. წყალს რაც შეეხება, ეს მოხდება სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის. სამწუხაროდ სოციალური დაუცველი ოჯახების რაოდენობა შეიძლება არ გამოვრიცხავთ, რომ გაიზარდოს, იმიტომ რომ ვითარება არის საკმაოდ რთული და ამას ჩვენ ხედავთ ზოგადად სოფლიოში. სემეკმა გადაწყვეტილება დღეს მიიღო საყოფაცხოვრებო მოხმარებისთვის ელექტროენერგიის ტარიფის 3/5 თეთრით იზრდება. როგორ აფასებს მოსახლეობა 2020 წელს, ჩვენს მიერ გამოკითხულები ნომერ პირველ პრობლემად კორონავირუსს ასახელებენ. ამბობენ, რომ პანდემიამ დღის ეს რიგი შეცვალა და 2021 წელს უკეთესის მოლოდინი აქვთ. ცუდიეს არ რომ კორონა შემოვიდა, ჩემი გოგო და ყველა ის არაქე, მაგრამ და კარგის არ რომ დევნილი ვარ აფხაზეთიდან, 27 წელიწადია და ფინა მივიღეთ დიაგერ ოთახიანი ფინა 12 საათზე, კარგი ესაა შილო. ღმერთს ხო, შემოსულიყოს ჯერ ჯამთელობა. ჯამთელობა პირველში იყო ჯამთელობა, რამდენი შეიძლება ყველა პრაგობდით შილო. ახლა ჯამთელობა გქონდეს მთლიან საქართველოს, მთელ მსოფლიოს შილო და მე შეიძლება ყოფილიყოს ჩემი გოგო. ძალიან რთული თითეული ადამიანისთვის და რა თქმა უნდა კარგის მოლოდინი გვაქვს უფლის წყალობით. იქნებ გადაიაროს ამ პანდემიამ და დაწყნარდეს ქვეყანაც და ხალხიც და მშვიდობა იყოს ეს ამ თავად. იყო კარგიც, მაგრამ მე საერთო ჯამით საუბრობ, რომ იყო ცოტა რთული მდგომარეობა და უფლის წყალობით იქნებ დალაგდეს და ალბათ დალაგდება. რა ძალიან ცუდი იყო ნამდვილად ამითი, რომ კორონავირუსით, მაგრამ რაღაცა ცვლილებები ხდება ალბათ და ამითიცაც დასამახსოვრებელია. ცვლილებების წელი იყო ნამდვილად სასიკეთო თუ საუბედუროდ და ასეთნაირად სახსიდი 2020 წელს. დიდი იმედებით შევყურებ 2021 წელს, იმიტომ რომ უკეთესი იქნება ვიდრე იყო 2020-ის დარწმუნებული ვარ ამაში.
რა თქმა უნდა 2021 უკეთესი გვინდა 2020 ყველაფერი შეზღუდულია და ანც ისე кай იყო მაინდა მაინც მაგრამ მე მაგალითად უკმაყოფილი არ ვარ პანდემია ჩამაშვილმა გადაიარა ისეთი ტანჯვაგები არ მაგაზე მოკლედ არ ვიცი ძალიან გამიჭირდა და მინდა რომ кай წელი იყოს უკეთესი ეს არ იყო მასე кай წელი ნამდვილად საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით ინფორმაცია თითქოს 3 იანვრიდან სრული ლოკდაუნიან გადაადგილების შეზღუდვა იგეგმება ჭორია. როგორც გახარია მთავრობის ადმინისტრაციაში საკოორდინაციო სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა მკაცრი შეზღუდვების დაწესების მიზეზი არ არსებობს, რადგან ბოლოს დაწესებული შეზღუდვების შედეგები უკვე საგრძნობია და ჯანდაცვის სისტემა გამოწვევებს მდგრადად უმკლავდება. იქნება არანაირი სრული ლოკდაუნი, არ იქნება არანაირი შეზღუდვა გადაადგილებაზე ავტომობილებით თუ ფეხით. ერთადერთი რაც 28-24 ბოდიშით დეკემბრიდან გაიხსნა სავაჭრო ობიექტები, ისინი დაიხურება. სხვა შეზღუდვა ქვეყანაში არ იქნება. არანაირი შეზღუდვები გადაადგილებაზე ქვეყანაში არ დაწესდება და არანაირი სახის სრული ლოკდაუნი ქვეყანაში არ გამოცხადდება. ამის აუცილებლობა არ არსებობს. მოგეხსენებათ, რომ ბოლო დაწესებული მიზნობრივი შეზღუდვების შედეგებს ჩვენ დღეს უკვე ვგრძნობთ, რაც მთავარია. ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გრძნობს, რომელიც მდგრადად იმკლავდება იმ გამოწვევებს, რომლებიც დღეს არის. ამიტომ არანაირი ლოკდაუნების და კიდევ უფრო მკაცრი შეზღუდვების აუცილებლობა განსაკუთრებით გადაადგილებაზე არ არსებობს და არ იქნება. ეს არის ჯორები. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 13451 კვლევა, მათ შორის 8313 ანტიგენით და 5128 PCR-ით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 2012 ახალი აქტიური შემთხვევა, გამოჯანმრთელდა 2628 პირი, ხოლო სამწუხაროდ დღეს 25 ადამიანი გარდაიცვალა. თბილისში გამოვლენილია 837 შემთხვევა, აჭარაში 125, იმერეთი კვლავ მესამე ადგილას დგას და ინფიცირების 367 შემთხვევა დაფიქსირდა დღეს. ქვემო ქართლში 112, შიდა ქართლში 154, გურიაში 31, სამეგრელოში ინფიცირების 155 ახალი შემთხვევა, კახეთში 157, სამცხე-ჯავახეთში 28, ხოლო რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში ინფიცირების 12 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 1287 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 92 იმერეთში. 5968 პირი ვირუსის მკურნალობის კურსს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 401 ადამიანი, მათ შორის იმერეთში 13. რაც შეეხება თვითიზოლაციას, თვითიზოლაციაში დღეს მდგომარეობით 33920 ადამიანი იმყოფება, აქედან იმერეთში 3865. გადაცემას სტუმართან ერთად განვაგრძნობ ჩვენი რესპონდენტია, ჟურნალისტი, რომელმაც COVID-19 შეიძლება ითქვას, რომ უკვე დაამარცხა. ნანა ფახურიძე უსიმპტომო პაციენტად ითვლებოდა. ნახეთ ინტერვიუ მასთან. დღის თაგი დასტურდა COVID-19 და რა სიმპტომებით მიმდინარეობდა ის? მე დამიდასტურდა COVID-19 დაახლოებით ერთი კვირის წინ, ცოტა მეტი 10 დღის წინ, მალევე გავიკეთე სწრაფი ტესტი და იმ წუთას აჩვენა დადებითი. ერთ საღამოს მერე დავკარგე ყნოსვა, რის გამოც უკვე მივედი ექიმთან და დამიდასტურდა, რომ მქონდა COVID-19. 13 დღეა დღეს და უკვე საკმაოდ კარგად ვგრძნობ თავს. ჩემ შემთხვევაში, როგორც აღმოჩნდა, ეს იყო უსიმპტომო და რაღაცა დიდი მნიშვნელოვანი ტკივილი ჯერჯერობით არ მქონია. მომავალში არ ვიცი, როგორ იქნება. ექიმმა მითხრა, რომ რაღაცა შეიძლება მერე დატოვოს კიდეც სხვადასხვა მოვლენები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პატარ-პატარა პრობლემები, ამიტომ რაღაცნაირად ფსიქოლოგიურად ვემზადები ამისთვის. სახლის პირობებში მკურნალობ, როგორც ვიცით, ეს გადაწყვეტილება თავად მიიღე ოჯახის ექიმთან შეთანხმებით თუ როგორ? ხო, ანუ ჩვენ მე პირადად, როგორც კი დამიდასტურდა ვირუსი, იმ დღეს არა, საღამოს ხდება მონაცემების გადაცემა, როგორც მივხვდი, ყველას ერთად აგროვებენ და უკვე დილით აქვს ექიმს მონაცემები. დამირეკა, როგორც სახელმწიფოს მიერ დანიშნულმა 12 ექიმმა, ასევე ჩემმა ექიმმა, ანუ დაზღვევა მაქვს მე კერძო და შესაბამისად იმ ექიმსაც ევალება, რომ შენი სიმპტომები გამოიკვლიოს და შესაბამისად გადაწყდა, რომ სახლის პირობებში საკმარისი იქნებოდა მკურნალობა, რადგან
რაიმე მნიშვნელოვანი სიმპტომები არ მქონდა, არც დამძიმები ამ მდგომარეობა. შესაბამისად გადაწყდა, რომ სახლის პირობებში შეიძლებოდა ჩემი მკურნალობა. პრინციპში ვიტამინების გარდა რაიმე წამალი არც მიმიღია, ისეთი რთული, არც ანტიბიოტიკი ჯერჯერობით. ეხლა როგორც კი დასრულდება ეს დღეები, ვაპირებ შემდეგ უკვე ანალიზების აღებას დამატებით კვლევას, რაიმე ხომ არ არის გართულება. დღეს უკვე ყმოსვლაც დამიბრუნდა. ხშირად ამბობენ, რომ ჯანდაცვის სისტემა გადატვირთულია და შესაბამისად დგება ხოლმე პრობლემა კომუნიკაციების თვალსაზრისით იგივე ოჯახის ექიმსა და პაციენტს შორის. შენ შემთხვევაში როგორ იყო ვითარება? რამდენად იყო აქტიურად ჩართული მკურნალობის პროცესში შენი ექიმი? ესე იგი, ანუ საკმაოდ ვაკვირდები ხოლმე მე სიტუაციას და წინასწარ მომზადებული ვიყავი ამ შედეგისთვის. დღეს ეხა დედასაც დაუდასტურდა უკვე ვირუსი და ველოდები კიდევ ექიმის კონსულტაციას. ანუ როგორც წესი იმ წუთას არ რეკავს ექიმი, იმიტომ რომ პროცედურებია გასავლელი, როგორც მივხვდი, ჩვენ თუ დღეს ავიღებთ ანალიზს, ყველას ანალიზის შედეგები საღამოს გადაეცემა უკვე შესაბამის ალბათ ჯანდაცვა, შემდეგ ჯანდაცვა ანაწილებს ამ ყველაფერს და ფაქტიურად ექიმი გვიკავშირდება მეორე დღეს დილით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, როცა რაღაცა სიმპტომები გაქვს ადამიანს, გენერვიულება ეს ამ პერიოდშიც და იმიტომ რომ ცოტა რთულია, ხო? ჩვენ ერთი ადამიანი ვართ ავად, ჩვენი თავი გვიყვარს, ჩვენი თავი, ჩვენი ახლობელი გვეძვირფასება და არ გვინდა რომ მოუვიდეს მას რამე. ფაქტიურად მეორე დღემდე დარეკვა არ ხდება, თუმცა მე 112-ს როდესაც დავრეკე, სასწრაფო არ მოსულა, იმიტომ რომ არ იყო საჭიროება, მაგრამ რა ვიცი, რატომ მოხდა ასე? არ დამჭიროებია დიდი ხანი ლოდი. რამდენად იცავდი აუცილებელ რეკომენდაციებს, რომლის შესახებაც ჯანდაცვის სამინისტრო გამუდმებით მიგვითითებს ხოლმე და თავად რას ურჩევა ადამიანებს, რომლებიც არიან COVID-19-ის საფრთხის ქვეშ? ანუ მე აბსოლუტურად ვიცავდი ამ ნორმებს, რაც არის, რადგანაც ტელევიზიის გარდა მუშაობ ასევე ნეირონულ არქივში და სახელმწიფო სამსახურია. ჩვენ ყოველთვის ვატარებდით ნიღბებს, არ სადილობთ ერთად თანამშრომლები, რამე რომ არ შეიქმნას პრობლემა ამის გამო. რაღაცა პერიოდი თან, აი, როდესაც დააბადი, ვიყავი დისტანციურ რეჟიმზე უკვე და ძირითადად არც არსად არ ყოფილვარ და არც არავისთან არ მქონია კონტაქტი. ძირითადად ვიყავი მაღაზიებში, რა თქმა უნდა, სურსათის მაღაზიებში და აფთიაქებში, რომელიც ყოველას ყოველთვის გჭირდება. სხვა რაიმე კონტაქტი არანაირი არ მქონია. შესაბამისად ნიღაბს ვატარებ ხოლმე ახალს ყოველთვის, ну დღეში ერთი ნიღაბი მაქვს ხოლმე მინიმუმ. თუ ბევრ ადგილას დავდივარ, მაშინ ვიცვლი ამ ნიღაბს აუცილებლად და ვერც მივხვდი, ოღონდ საიდან გადამედო ეს ვირუსი. თუმცა ალბათ ვფიქრობ, რომ ყველაზე დაუცველი რაც შეიძლება იყოს და ყველაზე საფრთხე ალბათ არის სახელურები, რომელსაც უამრავ სუპერმარკეტს, უამრავ აფთიაქს, ყველაფერს აქვს ეს სახელურები და როდესაც მოგაქვს ტვირთი, რაიმე სურსათი, ამ ხელის დამუშავებასაც ადამიანი ვერ ასწრებს, როცა დადიხარ, თანმე მანქანა არ მყავს და მიწევს გადაადგილება, ძითად ფეხითაც დავდივარ ხოლმე და ერთი ორჯერ ტაქსი წავედი, ტაქსი ყველა ნორმები დაცულია როგორც წესი, როდესაც დაატარებ ამ ტვირთს აკეთებით, შეიძლება მერე ეს ხელი სადმე მოხდეს ან თვალში ან სადმე და რაღაცა ის იყოს დაინფიცირების წყარო ჩემი აზრით და რიონის ხეობის მოსახლეობამ კონტრაქცია გამართა. ისინი ნამოხვან ჰესის აშენებას ითხოვენ და ამბობენ, რომ კასკადის აშენებით ხეობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. მათი ინფორმაციით, ჰესის აშენების შემთხვევაში სამუშაო ადგილებიც გაჩნდება და ხეობაც აღარ დაიცლება. ნამოხვან ჰესის აშენების წინააღმდეგ ადგილობრივების ნაწილი აქციებს უწყვეტ რეჟიმში მართავს. ისინი რიონის ხეობაში ჰესის აშენებას მიუღებლად მიიჩნევენ და მოითხოვენ, რომ კომპანია ენკამ ხეობა დატოვოს. ჩვენი თხოვნა არის პირველ რიგში, რომ არ შეჩერდეს პროექტი, გამომდინარე იქედან, რომ თუ კი შეჩერდება ეს პროექტი, ყველამ ვიცით, რა მოყვება ამას: ისევის დაპაუზება, ისევის სიუდიხჭირა, რაც არის მთების დაცლა, აქაურობის, ხეობის, არანაირი ინფრასტრუქტურა აქ არ არსებობს. გამომდინარე იქედან, რომ ამ კომპანიის თანამშრომლების 90% შედგება ადგილობრივი მოსახლეობიდან. ესეთი გათვლაა და ადამიანები დასაქმებულებიანიან, აქვთ და რაღაცა შრომობენ და იმ მომავლის იმედი უჩნდებათ. არა რეალურია რა, ვისაუბროთ იმაზე, რომ კაშხალი, რომელიც მეგაპროექტად ითვლება და დღეს 21 საუკუნეში ვთილობთ რაღაცის შექმნას, ეს გასკდება და წყალი წამოვა და ეს არა რეალური. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ გაგრძელდეს ეს პროექტი. რა თქმა უნდა, ხელს უწყობთ ჩვენ, რაც შეგვიძლია ყველანაირად. ჩვენს ხეობას, რა ვიცი, გაგრძელდეთ 1-5 კილომეტრი ამ გზას, შეხედავთ, რომ იქ არანაირი ცივილიზაციის ნიშანწყალი არ არის.
ელემენტარული ისევ იმერული ესკიზების ავტობუსი დადის და იმით ვარგებდა. წავდა თუ ექსპერტები ჩამოყვანილი და ყველას დასკვნა არის დადებული და ჩვენ როგორც გაგვაცნეს რამოდენიმე დასკვნა გვაქვს ნანახი, იქიდან არანაირი საფრთხე არ არის. მორიგი საქველმოქმედო აქცია ქუთაისში და ოჯახი, რომელიც უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს, დეტალები ნახეთ სიუჟეტში, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა მაკა გასაშვილმა მოამზადა. ქუთაისში ასათიანების სოციალურად დაუცველი ოჯახი მძიმე პირობებში ცხოვრობს. ოჯახის ხუთი წევრიდან ერთი 8 წლის დავითი შეზღუდული შესაძლებლობების მქონეა. მას დამოუკიდებლად გადაადგილება უჭირს. ახლად დაარსებულმა არასამთავრობო ორგანიზაცია გვირილამ სოციალურად დაუცველ ოჯახს სახალხო დღეები მცირედით გაუხალისა. ჩემი ბაზარა ბავშვისთვის, ასის გასაცოდებული ბავშვისთვის, მომხელა საჩუქარს გეიმეწებდით, ამდილად არ მეკონა. უღრმესი მადლობა. გაიხარა თქვენმა ოჯახმა მრავალ ახალ წელს ესაც. ძალიან გამიხარდა. ისინიც არის აქ, რაც მე მიყვარს. და კიდე როქვე მადლობა თქვენ. სხვებს როქონა ამდენი ესა, მეც მინდოდა და ეხა მომიტანეს მეც. და ბევრი ისინი, მაგ შოკოლადები და ისინი. ორგანიზაციამ საქველმოქმედო აქციის ფარგლებში ქუთაისის 22 საჯარო და კერძო სკოლებისგან მიიღო შემოწირულობის სახით სხვადასხვა საკვები პროდუქტი და საყოფაცხოვრებო მოხმარების ნივთები, რომლებიც ასამდე სოციალურად დაუცველ ოჯახებს გადაეცემა. აღნიშნული ოჯახები პირველადი ჯანდაცვის ცენტრისგან სრულ სამედიცინო პაკეტსაც მიიღებენ. ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ სიკეთის კეთებას მეგობრებთან ერთად შექმნილი ორგანიზაცია გვირილა, მოგეხსენებათ სახელი გვირილა ქუთაისთანაც ასოცირდება და ქველმოქმედებასთანაც. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ სირგლივ ხუცებს და ბავშვებს არ შეოდეთ ჩვენი შეზღუდული რესურსებიდან გამომდინარე. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა დღევანდელი დღისთვის ქუთაისის რესურსებს, მის სამზღვანელობას, ქუთაისის საჯარო და კერძო სკოლებს. ეს ყველაფერი, რასაც აქ ხედავთ, არის მათი შემოწირულობა, ჩვენი პირველი ღონისძიება ეს ყველაფერი და ახალი წლის შემდეგ ჩვენ კვლავ ვაპირებთ სხვადასხვა მიმართულებით აქტივობებს. ჩვენ წავალთ ოჯახში, სადაც არის ორი ბავშვი, ერთი შეზღუდული შესაძლებლობების, მათი სურვილი იყო თოვლის ბაბუას ახალწოდ რაც შეიძლება მეტი ტკბილეული მიეტანა და ჩვენ საკმაოდ კარგ საჩუქარს მივუტანთ ამჯერად მათ. პირველ რიგში მინდა მივლოცო ოჯახშობა ახალი წელი. ამ საჩუქრებთან ერთად გადაეცემა ოჯახს სრული სამედიცინო პაკეტი. ნებისმიერ დღეს, როცა თვითონ დაჭირდებათ, ექნება სრული სამედიცინო მომსახურება. ყველა ოჯახი, ვისთანაც ჩვენ მივალთ, მიიღებს სრულ სამედიცინო დახმარებას. ახლად დაარსებული ორგანიზაცია მსგავსი ტიპის საქველმოქმედო ღონისძიებებს მომავალშიც გეგმავს. ქუთაისის ტორპედო უმაღლეს ლიგაში რჩება, გუნდმა დავალიანების გადახდა შეძლო. 2021 წელს კლუბი ვალების გარეშე შეხვდება. საახალწლოდ ფეხბურთელები კუთვნილ ანაზღაურებას მიიღებენ, ნაწილს თანხა უკვე დარიცხული აქვს. ტორპედოს აღმასრულებელი დირექტორის განმარტებით, იტალიელი ინვესტორები გუნდში რჩებიან, თუმცა ფაბიო მანინი ტორპედოს პრეზიდენტი აღარ იქნება. უახლოეს პერიოდში ახალ პრეზიდენტს ელოდებიან. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ ტორპედოს ვალი 800,000 ლარს შეადგენდა. ქუთაისის ტორპედოს ოფთან არ ყოფნის უმაღლეს ლიგაში. დარჩენის საკითხი მე მგონი გადაწყდა უკვე დადებითად ქუთაისის ტორპედოს სასარგებლოდ და ქუთაისის ტორპედო გააგრძელებს თამაშ ბრძოლას ყოფნას უმაღლეს ლიგაში და იმედი გვაქვს რომ წარმატებულადაც გამოვა. პირველად 2021 წელს ქუთაისის ტორპედო შეხვდება ვალების გარეშე. მე ამაში დიდი როლი ითამაშა ადგილობრივმა ხელისუფლებამ. ინვესტორი დარჩა იგივე, იტალიელები არიან, უბრალოდ შეცვალეს მათ, შეცვალეს პრეზიდენტი. ეს მათი შიდა სამზარეულოა, მაგაში ჩვენ არავითარი უფლებაც არ აქვს და ნუ გადაწყვიტეს, თუ პრეზიდენტი იქნება სვამინო ფაბიო მანინი, აღარ იქნება ქუთაისის ტორპედოს პრეზიდენტი, არის ბატონი მარსიო. ახლა კი გთავაზობთ მასალას, რომელიც თბილისის სტუდია მოგვაწოდა. ორი 2021 წლიდან ელექტროენერგიისა და წყლის ფასი გაიზრდება. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ რამდენიმე საათიანი მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტილება მიიღო. ელექტროენერგიის სამომხმარებლო ტარიფი 3.5 თეთრით გაიზარდა. არასაყოფაცხოვრებო ტარიფის ზრდა კი 11-დან 14 თეთრამდეა. თელასისა და ენერგოპროს შეფასებით ტარიფები კიდევ უფრო უნდა გაზრდილიყო. ტარიფები ზრდა როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში შეადგენს 3.5 თეთრს, ხოლო რაც შეეხება კომერციულ მომხმარებლებს, აქ 3
ტიპის ძაბვის საფეხური გამოიყოფა, თითეული ძაბვის საფეხურზე დადგენილი იქნა ცალ-ცალკე ტარიფები, 11, 12, 13 თეთრია, ასე ვთქვათ, მიახლოებით. ისე რომ მაქსიმალურად ყველა ხარჯები და ყველა წარმოდგენილი პროექტები გაგვეთვალისწინებინა, რაც კომპანიებმა წარმოადგინეს, მინიმუმ 1.5-ჯერ მეტი იქნებოდა ტარიფი. დავით ახმეთ, რაც დაგვიქნა დანაკარგი, ეს არის უფრო ნაკლები, ვიდრე ენერგო ჯორჯიას ეკუთვნოდა, იქნა გამომდინარე ის მომხმარებლები, ვინც უკვე ამ დანაკარგის ანგარიშებაში იქნა გათვალისწინებული, ეს ჩვენი მომხმარებლები აღარ არიან. არეგულირებელი კომისიის მიერ დაპროგნოზებული ელექტროენერგიის მოცულობები არ შეესაბამება ჩვენ პროგნოზებს, ამაში გვაქვს ასტენა. სემეკის მიერ ელექტროენერგიის გაზრდილ ტარიფს მთავრობა დაასუბსიდირებს. ინფორმაცია საზოგადოება საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე მიეწოდა. გარდა ელექტროენერგიისა, თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში წყლის ტარიფების მოსალოდნელი ზრდის გამო სახელმწიფო სუბსიდირებას გაუწევს სოციალურად დაუცველ ოჯახებს. სრულად დავასუბსიდირებთ ტარიფის ნაზარდს ჩვენი მომხმარებლების უდიდესი უმრავლესობისთვის, მათთვის, ვინც მოიხმარს 300 კილოვატ საათამდე ელექტროენერგიას თვეში და ესეთი არის 95% ჩვენი ოჯახების. ფასნამატის 50% შემდგომი წლის განმავლობაში დაუსუბსიდირდებათ ადგილობრივი კვების წარმოებას. აქედან გამომდინარე, ეს წნეხი აღარ იქნება ასახული საბოლოო ჯამში სამომხმარებლო ფასებში კვების პროდუქტებზე. ტარიფის სუბსიდირება მოხდება შემდეგი 1 წლის განმავლობაში. ის ნაწილი ტარიფის წყალმომარაგების, რომელიც გაიზრდება ასევე როგორც ჩანს, რამე თუ ეს ტარიფი წლების განმავლობაში არ გადახედილა თბილისში, მცხეთაში და რუსთავში, აქაც სახელმწიფო სრულად დაასუბსიდირებს სოციალურად დაუცველებისთვის ამ წყლის ზრდის ტარიფს. სუბსიდირება არ არის მთავრობის ფული, ეს არის ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული, ამბობს საზოგადოება და ბანკების დამფუძნებელი. გიორგი კეპულაძის თქმით, მთავრობა იმის გამორკვევაზე უნდა ზრუნავდეს, თუ რატომ მივედით აქამდე. სუბსიდირება ზოგადად ხელს უშლის ბაზარზე კონკურენციას, ბიზნესის განვითარებას. სუბსიდირება ყველამ უნდა გავითავისოთ, რომ ეს არ არის მთავრობის ჯიბიდან გადახდილი ფული, ეს არის ისევ ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული და რომელსაც ასე ირიბად მთავრობა ანაწილებს, ისე როგორც ის ჩათვლის საჭირო და ამას ძალიან კარგად იყენებს ხშირად პოლიტიკურად, კარგად ჩალებს შეხო სათავისოდ ხოლმე. შესაბამისად, თუ არსებობს პირობები იმისთვის, რომ დენის ტარიფი გაზვიდეს, უნდა ვიფიქროთ იმაზე, რატომ მივედით აქამდე, ხო? იმიტომ რომ ეკონომიკა ჩამოგვეშალა, იმიტომ რომ ლარის კურსი არის გაუფასურებული, იმიტომ რომ ენერგო კომპანიებს მუშაობის არანაირი მოტივაცია აღარ დარჩათ. თუ კომისიის ხდომა აქციის ფონზე მიმდინარეობდა, ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები ტარიფის ზრდას აპროტესტებდნენ. პრეცედენტოა ის ფაქტიც, რომ პანდემიის პირობებში პირველი ხელისუფლება, რომელმაც რამე ღირებულება ასე დაუძურა ხალხს, როდესაც სოფლო მთავრობებს ბიუჯეტი დამოტანილი აქვს გარეთ და შეღავათების ეპოქა დადგა აი ამ კორონას მოქმედების პერიოდში. ელექტროენერგიის დღეს მოქმედი ტარიფი 2018 წლის 1 იანვრიდან 3 წლის ვადით დადგინდა. ენერგოპროჯორჯიას ინფორმაციით, მოქმედი ტარიფი დიდი ხანია ვერ ანაზღაურებს დრამატულად გაზრდილ ხარჯებს და კომპანიები მწვავე ფინანსურ კრიზისში იმყოფება. 2021 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი 18.385 მილიონი ლარით განისაზღვრა. დოკუმენტის მიხედვით დაგეგმილი ხარჯი 12 მილიარდ ლარს აღემატება, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე მეტია. 21 მილიონი ლარით იზრდება ადმინისტრაციული ხარჯები, შრომის ანაზღაურებაზე დამატებით 60 მილიონი ლარის მობილიზებაა დაგეგმილი. ამასთან კრიტიკულ 60%-იან ნიშნულს გადააჭარბა ქვეყნის საგარეო ვალმა, ის 19 მილიარდ დოლარს შეადგენს. მომავალი წელი წლევანდელ საჯობებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ეკონომიკურად კარგი იქნება, ამბობს ეკონომისტი გიორგი კეპულაძე. მისი თქმით, შეზღუდვებისა და გაჩერებული ბიზნესის პირობებში ოპტიმისტურია მთავრობის მიერ 4.3%-ზე დაგეგმილი ბიუჯეტი. მისი ვარაუდით, ეკონომიკის ზრდა მომდევნო წლისთვის 4%-ზე იქნება. გიორგი კეპულაძე საგარეო ვალის მაღალ ნიშნულსა და მიზნობრიობასაც აფასებს. ძებნელად ოპტიმისტურად არის დაგეგმილი, უნდა ვიყოთ ჩვენ რეალისტები და როდესაც ხარჯებს გეგმავთ პირობითად რაღაცას, ხო, ეს ხარჯები არ უნდა გავზადოთ ბიუჯეტის დეფიციტის ხარჯზე. ეს დამატებით პრობლემებს ქმნის ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, როდესაც იზრდება ბიუჯეტის დეფიციტი. სწორედ ამიტომ ეროვნული ბანკი ვერ აბილებს
მონეტარულ პოლიტიკას, ამ ეკონომიკური ვარნის შედეგებს მოსახლეობა უფრო აქტიურად იგრძნობს სამწუხაროდ საკუთარ ჯიბეზე და პრობლემები იქნება, შეიქმნება როგორც სოციალური კუთხით, ასევე შესაძლებელი ამას მოყვეს გარკვეული პროტესტის და ამიტომ თავრობა იმის რომ ქვეყნის მდგრადობა იყოს შენარჩუნებული და ქვეყნის განვითარება იყოს მდგრადი და სტაბილური, მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა მოუწევს და მხოლოდ რაღაცა კოსმეტიკური ნაბიჯებით ვერ გამოძვრება ამ მდგომარეობას. დღეს პარლამენტში 2021 წლის ბიუჯეტი ფინანსთა მინისტრმა წარადგინა ივანე მაჭავარიანის განმარტებით პანდემიამ მნიშვნელოვნად შეცვალა ქვეყნის პოზიტიური მაკროეკონომიკური მაჩვენებლები. მისი თქმით განსაკუთრებული ზიანი მიადგა ტურიზმის სექტორს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მამოძრავებელ ძალას წარმოადგენდა. პანდემიის შედეგად შეცვალა მიმდინარე ხარჯების ტენდენციაც, რამაც გვაიძულა გაგვეზარდა მიმდინარე ხარჯები. თუმცა 2020-2021 წლებში შევძელით კაპიტალური ხარჯების მაღალ ნიშნულზე შენარჩუნება. 2020 წელს საბიუჯეტო დეფიციტი გაგვეზარდა მთლიანი შიდა პროდუქტის 9.1%-ამდე და 2021 წელსაც შეუძლებელი გახდა მისი შემცირება 7.9%-ზე დაბალ ნიშნულზე. დეფიციტის ზრდასთან ერთად გაიზარდა მთავრობის ვალის თანაფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან, რომლის მაჩვენებელიც 2022 წელს ცდება 60%-იან სყვარს. ივანე მაჭავარიანმა წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტი ერთპარტიულ პარლამენტში მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატების წინაშე შეაჯამა. ქართული ოცნებისგან განსხვავებით ოპოზიცია ბიუჯეტის ხარვაზებზე საუბრობს და ამბობს, რომ ის ქვეყნის რეალობას აცდენილია და მოქალაქეების საჭიროებებს არ პასუხობს. ლოკდაუნის შესაძლო გამოცხადების ალბათობას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჭორები უწოდა. გიორგი გახარიას თქმით არ იქნება არანაირი შეზღუდვა გადაადგილებაზე ავტომობილებით თუ ფეხით. მისივე თქმით ერთადერთი რაც 24 დეკემბერს გაიხსნა სავაჭრო ობიექტები, ისინი დაიხურება. დიდ ქალაქებში შეზღუდვები 28 ნოემბრიდან მოქმედებს. 24 დეკემბრიდან სპეციალური წესების დაცვით გაიხსნა სავაჭრო ცენტრები. წინასწარ განსაზღვრული გეგმით სავაჭრო ობიექტებს მუშაობა 2 იანვარს კვლავ შეეზღუდებათ. კორონავირუსზე ტესტირება ტაქსის მძღოლებსა და ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენელს შეეძლება უფასოდ. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილემ განაცხადა. ტაქსის მძღოლები მოგეხსენებათ, ეხლა ყველაზე მეტი შეხება მათ აქვთ მოსახლეობასთან, მათთვისაც ტესტირება არის აბსოლუტურად უფასო და მივძანდნენ ჩაიტარონ. მერია გადაწყვეტს, სავალდებულო იქნება თუ არა, ჯერჯერობით ეს არის შეთავაზება მათთვის, რომ ასე ვთქვათ, შეუძლია დააწეროს, გამოაკრას როგორ ტაქსი, ასე ვთქვათ, კორონა თავისუფალი ტაქსია, მისი რეკლამა შეიძლება გამოიყენოს. ისევე სხვა შორის, როგორც ყველა რელიგიური კონფესიის წარმომადგენლებს შეეთავაზათ ასევე ტესტირება და ძალიან ბევრი მათგანი უკვე იტესტება. COVID კლინიკებში მომუშავე მედპერსონალი ნოემბერ-დეკემბრის ხელფასებს დანამატებით აიღებენ. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. ჟურნალისტის ინფორმაციით მედპერსონალს 50%-ით გაზრდილი ხელფასი ჯერ არ აუღია. განსაზღვრულია ის დამატებითი ტარიფი პროფესიების მიხედვით, ვინ რამდენი დანამატი უნდა მიიღოს საათობრივი ანაზღაურების რეჟიმში. მაგალითად, რეანიმატოლოგისთვის არის განსაზღვრული 8 ლარი დანამატი, ექთინისთვის გარკვეული ოდენობა, რაც იყო ბაზრის მოკლევის საფუძველზე დაახლოებით 50%-იანი ნამატი მათი ბაზისური ხელფასიდან. ნოემბერი და დეკემბერი უნდა აიღონ ამ რეჟიმით. ჯერჯერობით გამომდინარე იქიდან, თუ რომელითვის ხელფასი იღებს პერსონალი, მათი დანამატიც იქნება შესაბამისად დასახული, მაგრამ ნოემბრის თვის ხელფაში ყველა უკვე უნდა მიიღოს ეს დანამატი. პრემიერ-მინისტრმა დღესვე ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზეც ისაუბრა. დღესვე შევიდნენ პარლამენტში. ასე უპასუხა გიორგი გახარიამ ჟურნალისტის კითხვას, თუ რა შეთავაზება აქვს მას ოპოზიციისთვის. მე მესმის, რომ პოლიტიკური კრიზისი ეს არის ასევე მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არის ძალზედ მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, მიმდინარე და ვერც დავარქმევია მას კრიზისს. პარლამენტი ფუნქციონირებს, მთავრობა ფუნქციონირებს, გამოხატვის თავისუფლება ქვეყანაში შეზღუდული არ არის, დემოკრატიული პროცესი ვითარდება. შესაბამისად, დღეის მდგომარეობით ჩემთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეპიდემიასთან გამკლავება და ეკონომიკურ კრიზისთან გამკლავება. მერწმუნეთ, გაივლის დრო არავის არ ემახსოვრება აი ის, რასაც თქვენ ახლა პოლიტიკურ კრიზისს ეძახით. უფრო მეტსაც გეტყვით. არავის არ ემახსოვრება კონკრეტულად ვინ შევიდა პარლამენტში ან ვინ შესვლაზე უარი თქვა. ოპოზიციური პარტიები, რომლებმაც ცესკოს მონაცემებით ბარიერი გადალახეს, ბოიკოტის რეჟიმში არიან და პარლამენტში შესვლაზე უარს ამბობენ. ამიტომ პარლამენტი ერთპარტიულია და მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატებითაა დაკომპლექტებული.
მომავალ წელს სამოგზაუროდ წასასვლელად შესაძლოა კორონავირუსის ვაქცინაციის დამადასტურებელი პასპორტი დაგვჭირდეს. ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. გამოცემის თანახმად, რამდენიმე კომპანიამ და ტექნოლოგიურმა ჯგუფმა უკვე დაიწყო სმარტფონებისთვის ისეთი აპლიკაციების შემუშავება, რომელიც ადამიანებს საშუალებას მისცემს ატვირთონ თავიანთი სამედიცინო ისტორია კორონავირუსის ტესტის და ვაქცინის გაკეთების შესახებ დეტალებით. გარდა ამისა, საერთონ დობის ქსელმა და მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა შეთანხმება დადეს ავიაკომპანიებთან, რომ მგზავრებმა მოგზაურობის წინ ჯანმრთელობის ისტორია წარმოადგინონ. 20 წლის გერმანელმა პილოტმა სემი კრამერმა გერმანიის თავზე 200 კილომეტრი იფრინა და GPS-ის დახმარებით ნემსი დახატა. ამაზე როიტერი წერს. პილოტმა ასე აღნიშნა ევროპაში კორონავირუსის წინააღმდეგ დაწყებული ვაქცინაციის პროცესი. ვაქცინის წინააღმდეგი ჯერ კიდევ ბევრი ადამიანია, ჩემი ქმედება შესაძლოა მათთვის შეხსენებად იქცეს, რომ დაფიქრდნენ ამ საკითხზე, ამბობს სემი კრამერი. მისივე თქმით, პანდემიის დროს ავიაციის სფერო ძალიან დაზარალდა. გერმანიამ 27 დეკემბერს კორონავირუსზე საყოველთაო ვაქცინაცია დაიწყო. ქვეყნის მთავრობა გეგმავს, რომ 2020 წლის ბოლომდე ვაქცინის 1.3 მილიონამდე მეტი დოზა შეიტანოს გერმანიაში. გამოშვების ბოლოს კი ვნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი. დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ გაეცნოთ ტელერადიო კომპანია რიონის ვებ და ფეისბუქ გვერდებზე. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.